Studia Hato Zarmogidgent. Ilia Ჭავჭავაძე. ჩვენი ხალხი და განათლება. Umetsreba. Ai umtavresi seni, რომელიც ჩვენ ძვალ რბილში გაგვჯდომია, შეუბრალებლად ღრნის სიცოცხლეს. ეს არავისთვის საიდუმლო არ არის. Თვითონ ცხოვრება ხმამაღლივ ღაღადებს. ჩვენს ცხოვრებაში ისე ფეხს ვერ გასდგამთ, რომ უმეცრების კვალს ზედარ წააწყდეთ, რომ უმეცრების მწარე ნაყოფმა თავისი გემო არ გაგაღებინოთ. გადიკითხეთ ყურადღებით გაზეთებში ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა მხარედან მოწერილი ამბები და ნახავთ. ჩვენი ხალხი უმთავრესად მიწის მუშაობას მისდევს. წლით იწლობით მიწას ჩახყურებს, ატრიალებს, ხნავს, თესავს, ვასუვლის, ბოსტნეული მოჰყავს, წელებზე ფეხს იდგამს, თავს მაღლა არიღებს, ჯაფას არ ერიდება, ძალღონეს არ აჰზოგავს, ოღონდ წლის საზრდო მოიპოვოს. მაგრამ აი წელს სეტყვამ გაუნადგურა წლის ნაღვაწი საზრდო. მერმის კალიამ ხელცარიელზე დასო, მესამე წელს კიდევ სხვა ღვთის რისხვა დაატყდა თავსა. წლის ნაწვავ ნადაგი ხელიდან გამოეცალა. რაქნას, ცოდნა მას არ აქვს, ვერც თავის საკუთარს ძალღონეს დანდობია, ვერც სხვას მინდობია, ვერც ცალკე ღონით გასძღოლია. სად არის განათლებული, მეცნიერებით შეიარაღებული კაცი, რომ მისთვის გული შესტკივოდეს და წარმატების გზა უჩვენოს? ხალხს მოსავლიანი წელიწადი დაუდგა, ჯაფამ მოქთად არ ჩაუარა. ხალხს ათას გვარი ხარჯი და გადასახადი აწევს კისერზე. ამისთვის ფული უნდა. მოსავალია მთელი მისი სიმდიდრე, ერთადერთი წყარო. მოსავალია მისი ფული. მოსავლით უნდა გაუძღვეს ყველა ხარჯს და გადასახადსა. მოსავალი უნდა ფულად აქციოს. მაგრამ როგორ? აღებ მიცემობის არა ესმის რა. ანგარიში კარგად ვერ გაუგია. Сад раса აქვს გასავალი არ იცის. ესეც ერთი უმეცრების ნაყოფი. სიღარიბე, რიგიანის სახლების უქონლობა, ცუდი სასმელ საჭმელი, უსუფთაობა, სიბინძურე და სხვა ამგვარი ჯამრთელობის წინააღმდეგი გარემოება ავრცელებს ხალხში და ხელს უწყობს ათასგვარ ავადმყოფობას, სნეულებასა და ჭირსა. Ბევრი მათგანი იხოცება და შველას კი ვერ საიდამა ხედავს. ექიმი არ ახყავს, წამალი არ აქვს. უილაჯობით ხან შემლოცველთან გარბის, ხან კითხავთან. ხან ხელთეძლევა უმეცარს ექიმობას სოფლისას, შელოცვას ხატებში სიარულს. სოფლელ დედაკაცების სწამლობას ხშირად უფრო მეტი ვნება მოაქვს ხალხისათვის, ვიდრე სარგებლობა. Gana ხალხს სიცოცხლე მოძაგებია, განა სიკვდილი იამება. Маш ратом მეცნიერებას არ მიმართავს, ратом თავის ერთს უძირფასეს საუნჯეს სიცოცხლეს არ იცავს რიგიანად. აქაც დამნაშავე იგივე უმეცრება, ცრუმორწმუნება. Დაუნდობლობა, შური, მტრობა, უსამართლობა, ძარცვა გლეჯა, ჩხუბი, ცემა, ხოცვა ეკონომიურს გაუწყობლობის გამო და სხვა ბევრი ამგვარი ნაყოფი უმეცრებისა ვრცლად არის მოფენილი ჩვენს ცხოვრებაში. უმეცარ კაცს როგორ შთააგონებ, რომ მისი საკუთარი ინტერესები მოითხოვს, რომ თავის მეზობელთან კარგი განწყობილება ჰქონდეს, რომ მეზობლის უბედურება და შეუძლებლობა მას ბედნიერებას და შეძლებას ვერ შესძენს, რომ მხოლოდ ურთიერთობრივი თანხმობა შეწევნა ჰბადებს ნამდვილ ბედნიერებას და სიმდიდრეს, როგორც მთელის ხალხისას, ისე კერძო კაცისას. ბევრს ჯერ პირველ დაწყებითის განათლების ნიშანწყალიც არ მოსცხებია. ხალხმა უმეტეს ნაწილად ცარიელი წერა კითხვაც არ იცის. წიგნების კითხვა ჩვენში სრულიად არ არის გავრცელებული, რომ ხალხმა თავის ავი მაინც გაიგოს, თუ სხვის კარგსა ჯერ კითხვით ვერ შეიძენს. ხალხი უმეცრების გამო სკოლებს
ეჭვის თვალით უყურებს და განსუდგება. ზოგიერთ ადგილას ხალხი პირდაპირ მტრულად ეკიდება სკოლას. მაგალითად, ამ დღეებში ერთი ჩვენი კორესპონდენტი წერდა, რომ ილორის საზოგადოება ცდილობს თავის სკოლას ხელი შეუშალოსო. სკოლამ უნდა მოჰფინოს ხალხს განათლება. განათლებამ უნდა განფანტოს მისი გონებითი სიბნელე. განათლებამ უნდა მისცეს მას ძალა ცხოვრებაში საბრძოლველად და ხალხი კი ზდევნის სკოლას, განათლებას. რა მიზეზია? ცხადია, უმეცრება. აი მოკლედ რასურად წარმოგვიდგენს ჩვენ უმეცრების შედეგი. დასაფიქრებელია ასეთი არასანუგეშო სურათი. უმეცრებაა ჩვენის საშიშარი მტერი. უმეცრებასთან ბრძოლა მხოლოდ მეცნიერებას შეუძლიან. განათლება, სწავლა, ცოდნა, აი ერთადერთი საშუალება, რომელსაც შეუძლიან წამალი დასდოს ჩვენს ცხოვრებას. კვალში ჩაუდგეს, ხალხს მხარი მისცეს და შველა აღმოუჩინოს, ვისაც წამალი აქვს, ვისაც მკურნალობა შეუძლიან. მასწავლებელი, ექიმი, ტექნიკი, მიწის შემუშავების მცოდნე, ყველა, ვინც კი მეცნიერებით და ცოდნით შეიარაღებულია, ყველა საჭიროა ახლა. თუ ნამდვილად გულიქტკივა ხალხისათვის, თავი ვიჩინოთ, რომ სიბნელე უმეცრებისა გავფანტოთ. თუ ხალხის სიყვარულით არიან გამსჭვალულნი, საქმით დაამტკიცონ სიყვარული და მრავალნი გამოიყვანონ უმეცრებიდან. უნდა ჩვენს კერძო სარგებლობას, კეთილ დღეობას ცოტა რამ ჩამოვათალოთ და საზოგადო სარგებლობას, კეთილ დღეობას შევსწიროთ. ფული არა გვაქვსო, გარშემო შემწეობას არ ვხედავთო და ამიტომ უღონონი ვართ ამ საქმისათვისაო. ეს, რა საკვირველია, შესაწყნარებელი მიზეზია და არა გასამართლებელი. ნიჭი, გარჯა და მხნეობა დღეს თუ ხვალ, ფულსაც იშოვის და შემწეობასაც მოიპოვებს. ყოველივე ეს თვითონ ფულია, თვითონ ღონეა და სიმდიდრე. ოღონდ კი კაცინუ შეიკეტება ოთხ კედელშუა, ოღონდ კი გულხელ დაკრეფილი ცასნუ შევაჩერდებით, აცა მანანა ჩამოვა და პირში ჩაგვივარდებაო. ამ ნიჭსა და გარჯას და მხნეობას ითხოვს დღეს ჩვენი ცხოვრება განათლებულის კაცისაგან, და ან ვის მოსთხოვს სხვას თუ არა განათლებულსა და მცოდნე კაცსა. ტფილისი, 22 მაისი, 1896 წელი.